გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს როგორ გიკითხოთ? ჩემი ფისუნია აქ რაღაცებს მიურევს. ვერავი ყოველში ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ შავი მაცვია და ხელი ბურტყლით გადამედება, ასე რომ არ მინდა თან უკვე გავიწმინდე. ხო გახსოვთ რომ მოგიყევით ტყუპების ამბავი და კარგი ამბები. მილა, დაი. ეს კი კამერა არ გამიჩერა, მოკლედ ეს კარგი ამბავი შეიცვალა ძალიან ცუდი და გულდასაწყვეტი ამბით. მომეშალა მუცელი. წინა ვიდეოში გესაუბრეთ, რომ მივდიოდი ორ კვირაში ულტრასაუნდზე, სადაც უფრო მეტი ინფორმაცია უნდა მიგვეღო ტყუპებზე. სანამ ამ თარიღამდე მივედი, პირველი ვიდეოს ჩაწერიდან რამდენიმე დღეში დამეწყო სისხლდენა. ძალიან მცირე, არაფერი საგანგაშო, როგორც გავიგე, თან წავიკითხე, რომ ესეთი რაღაცები ხდება ხშირად. მაგრამ მაინც თავის საზღვრების მიზნით გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი ექიმთან. ბოლო დროს უკვე დავდიოდი ბნებრაგში, ორსულების ცენტრია, კონკორდი ქვია ეს მაგის შენობას და მანდ არიან ძალიან კარგი ექიმები, საკმაყოფილი ვარ. ძალიან ყურადღებიანები არიან. რა თქმა უნდა, რიგი არ მქონდა, მაგრამ ძალიან მუთხარი რაღაცა სასწრაფო იყო. 1 საათში დაახლოებით უკვე რიგი მქონდა ექიმთან. ექიმა მითხრა, რომ საგანგაშო არაფერია, თუ მექნება სიტყვაზე ტკივილები, თავის ტკივილი, სიცხე, წელის ტკივილი და მუცლის ტკივილი, მუცლის არეში ტკივილი, მაშინ უნდა მივსულიყავი, მაგრამ მითხრა, რომ ანუ არაფერი, უბრალოდ შეეცადე, რომ არ დაიტვირთო ძალიანო და მითხრა, რომ დავლოდებოდი იმ ულტრასაუნდს, რომელიც უნდა მქონოდა უკვე მალე. მე მგონი თუ სწორად მახსოვს, მითხრა, რომ მოშლის საშიშროება იყო უკვე ერთი არ იყო განვითარებული საერთოდ იმ პირველი ულტრასაუნდიდან. მეორე შემთხვევაში გულისცემა არ ისმოდა. მაგრამ მითხრა მაინც, რომ დაელოდეო იქით ულტრასაუნდსო. ნუ კარგი, მაინც შევეცადე, რომ აღარ დამეტვირთვა ორგანიზმი, რახან მითხრა, რომ იყო მუცლის მოშლის საშიშროება და გადავწყვიტე, რომ ჩემ პილატესიდან გამოვსულიყავი, სახლშიც უკვე ხანდახან ფეხით მივდიოდი ხოლმე სახლში, ანუ გავარჯიშების მიზნით სამსახურიდან, გადავწყვიტე, რომ ანუ ფეხითაც აღარ მეველო და მაქსიმალურად ეს რამდენი იქ სანამ ულტრასაუნდამდე არ მივიდოდი, ფაქტობრივად 1 კვირა თუ კვირა ნახევარი რჩებოდა, შემესვენა, მოკლედ ყოველგვარი ფიზიკური დატვირთვისგან. ეს მოხდა 4 შაბათი დღე იყო. სისხლდენა გამიგრძელდა, არანაირი ტკივილი არ მქონდა, არანაირი სიცხე, არაფერი სხვა სიმპტომი და მოვიდა შაბათი. შაბათს აღამოს სადღაც 10 საათისთვის უკვე წამოვიდა ცოტა სხვა ფერის, სხვა შეფერილობის სისხლი. მაპატიეთ, ვისაც არ გსიამოვნებთ ამ ვიდეოში ბევრს ვისაუბრებ სისხლზე, ასე რომ შეგიძლიათ აქვე ამ დროს უკვე შეწყვიტოთ ყურება, თუ ეს დისკომფორტ შეგიქმნით. შაბათს უკვე საღამოს, როცა დამეწყო სისხლდენა, ცოტა უკვე ეჭვი შემეპარა და ძალიან მალევე, დაახლოებით 10 წუთში, 15 წუთში ვიგრძელი ძალიან ძლიერი ტკივილი მუცლის არეში, აი როგორც cramps, menstruაციის დროს როგორც ტკივილია, დაახლოებით ეგეთი და ქვედა წელის ტკივილი ისე. ბევრი ვიფიქრე, ცოტა ვიფიქრე, გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით ქალთა სასწრაფო განყოფილებაში. წავედით იხილოვში, იმიტომ რომ იხილოვი ძალიან ახლოს არის აქედან, ჩემი სახლიდან, სულ რაღაც 10 წუთში იქ ვიყავით. საერთოდ 1 საათი ველოდეთ, იქაც ძალიან კარგი პერსონალი დაგვხვდა. სიცხე გამიზომეს, წნევა გამიზომეს თავიდან, სანამ გინეკოლოგს დაველოდებოდით, მე და კიდე რამდენიმე გოგო ვიყავით. ეს ტკივილები ისე მივლის, უფრო მე მგონი გამძაფრდა რაღაც მომენტში და ექიმთან როცა მივედით და გამსინჯა, უკვე ძალიან ძლიერი სისხლდენა მქონდა. ექიმმა როცა გამსინჯა, მითხრა, რომ აზრი არ აქვსო. ეს ორსულობაო, შესაწყვეტიაო. როგორ თქვა, ის ერთი საიქი არ იყო განვითარებული, ხოლო მეორეში ისევ არ ისმოდა გულისცემა. ვითომ და მომზადებული ვიყავი ხა ამ მომენტისთვის, მდგრად მივუდექი იმ მომენტში, ვუთხარი, რომ კი, ანუ გასაგებია, მზად ვიყავით, თქვა, ამისთვის თქო, მაინც ასე თუ ისე მიუხედავად იმის, რომ საერთოდ არ ვიყავით მზად ამისთვის. მოგვიბოდიშა, მითხრა, რომ მაქვს 3 ოპცია. პირველი ოპცია არის ტაბლეტით ორსულობის შეწყვეტა, რომელსაც ერთს იღებ თვითონ საავადმყოფოში, იქ გაკვირდებიან დაახლოებით 9 საათი და 9 საათის გასვლის შემდეგ გიშვებენ სახლში
ან ნახევარსაათი ან 1 საათი ზუსტად არ ვიცი, გიშვებენ სახლში და მე სახლში ისე უნდა დალიო, მე მგონი 24 საათის მერე ზუსტად არ ვიცი, კიდევ მეორე ტაბლეტი. ნუ ამან იცის სისხლდენა ძალიან ძლიერი. მოხდება მხოლოდ ერთხელ ეს სისხლდენა და იმის მერე მორჩა, მეტი არაფერი. და 95%-ით გამოდის ნაყოფი, იწმინდება ორგანიზმი, მოკლედ, ორგანიზმი არა საშვილოსნო. მეორე ოპცია მქონდა, რომ ეს ამოტუმბვას რო ეძახიან, რომელიც კეთდება ანესთეზიით და დაახლოებით 1 კვირაში მომიწევდა ამ ოპერაციის გაკეთება. და მესამე ოპცია, რომელიც გულისხმობდა იმას, რომ ნაყოფი თავისით უნდა ჩამოვარდეს ორგანიზმიდან, რომელიც არის ცოტა უსიამოვნო პროცესი, რადგან იცის ძალიან დიდი სისხლდენა, ტკივილებით, ასე თუ ისე და დიდი დისკომფორტია. ექიმმა მირჩია მეორე ოპცია, თუმცა მითხრა, რომ შემეძლო წავსულიყავი, სახლში დაბრუნებულიყავი და მეორე დღეს დამებრუნებინა პასუხი, ასევე ჩემზე იყო დამოკიდებული, მენდომებოდა მანდ გაგრძელება მკურნალობის თუ ჩემს პოლიკლინიკაში. ფასები არ ვიცი, არ მიკითხია, გეგმავდი, რომ როცა უკვე გადავწყვეტდი და გადაწყვეტილებას მივიღებდით, მაშინ გაგვერკვია ყველაფერი. წამოვედით სახლში, რა თქმა უნდა, გზაში ახლობლებს დავურეკეთ, გავაგებინეთ ეს ამბავი, რომ აღარ არიან ტყუპები. ამ დროს კიდევ ვცდილობდი რაღაცნაირად ემოციები მეკონტროლებინა, მაგრამ აი როგორც კი ყველას გავაგებინეთ და აი ტელეფონი გავთიშე, ანუ ძალიან ბევრი ვიტირე მართლა. ძალიან მткиოდა მუცლის არედა წელი. ექიმთან ვიკითხე, რომ თუ შეიძლებოდა გამაყუჩებელი დამელია, უკვე მითხრა, რომ ეხლა უკვე შეგეძლია გამაყუჩებელი მიიღო. ასე რომ როგორც კი მოვედი სახლში, მაშინვე ვხვდები 2 ტაბლეტი გამაყუჩებელი დავლი. ძალიან გულდაწყვეტილები წამოვედით. მოვედით სახლში. ნუ ჯერ ძლივს დავიძინე, რა თქმა უნდა. სადღაც ღამის 4 საათზე გამეღვიძა და შევედი საჭირო ოთახში და ანუ ხედავ ყველგან სისხლია. ჯერ ხო ვერ გავიგე რა მოხდა, ვერ მოვედი აზრზე. მოვწესრიგ სააბაზანოში, გავედი ოთახში, საძინებელში, ჩემს მეუღლეს ვეუბნები, საწოლს დახედე რა ხდება თქო და ანუ ყველაფერი აბსოლუტურად ცურავს სისხლში, ანუ აი ამდენი სისხლი მართლა გეუბნებით, ცხოვრებაში არ მინახავს. დაწყვეტე რომ სააბაზანოში შევსულიყავი, დაბრუნებულიყავი. უკვე ვგრძნობ, რომ რაღაცა გონების დაკარგვისკენ მივდივარ. არ ვიცი რამ გამოიწვია ეს ჩემი გულის შეღონება იმან, რომ ამდენი სისხლი დავინახე თუ ამდენი სისხლის დაკარგვა, მართლა არ ვიცი, მაგრამ უკვე აი ვგრძნობ, რომ აი სადაც არის, უკვე გული შემიღონდება, წამივად დავეცემი და ანუ არ ვიცი, მოვიფიქრე, რომ ფანჯარა კარგად გამეღო, თან ცხელოდა მაგ დღეს ძალიან ისრაელში გავიგუდეთ. ჰაერი საერთოდ არ იყო. მერე მივხვდი, რომ არ მშველი და შევედი ცივი წყალი გადავივლე, რომ ცოტა ანუ აზრზე მოვსულიყავი. მე უკვე მივხვდი რა ხდებოდა, იმიტომ რომ სისხლდენას მოყვა, რა თქმა უნდა, ნაყოფის ჩამოშლაც და ეს რო დავინახე ხო საერთოდ ძალიან გავნერვიულდი. მეც და ჩემი მეუღლეც რა თქმა უნდა, ასეთი ძლიერი სისხლდენა გამიგრძელდა დაახლოებით რამდენიმე საათი. მეორე დღეს რო გათენდა, თქო, ჩემი მოვიდნენ ჩემს მოსანახულებლად. ამ დროს უკვე სისხლდენა თითქმის აღარ ძალიან შემცირებული მქონდა. გადავწყვიტე, რომ ყოფილიყავი სახლში რამდენიმე დღე დამესვენა, ცოტა აზრზე მოვსულიყავი, გადამეხარშა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შეიძლება ეხლა ძალიან მარტივად და ისე ვყვები, მაგრამ ეს არის საშინელება, ანუ საერთოდ აზრი არ აქვს. რამდენი თვის, კვირის წლის იყო. სხვებისთვის რაც არის, თქვა 6 თვის შვილი, 1 წლის შვილი, 10 წლის შვილი, აი ეგ იყო ჩემთვის ეს 6 კვირის. ფიქრობდი ხა, ანუ თან ტყუპები ისე გაგვიხარდა, მიუხედავად იმისა, რომ ძნელია, რა თქმა უნდა, მით უმეტეს პირველად ხდებოდით მშობლები და მოკლედ ძალიან განერვიულებული ვიყავი, რა თქმა უნდა, ახლობლები, მშობლები გვამხნევებდნენ, ეს ხდება სხვადასხვა 25-30%-მდე ქალებში ხდება ეს ყველაფერი. მაგრამ მე მგონი, რომ უფრო მეტში, იმიტომ რომ შემდეგში როგორც გავარკვიე, ვისთანაც კი არ ვთქვი, ახლა სამსახურში ძირითადად ჩემი მეგობრებისთვის ისევ არავისთვის არ მithქვამს. იმიტომ რომ ძალიან მინდოდა პირადად მეთქვა, კარგი ამბავი უფრო ვიდრე ცუდი, თუმცა ეხლა მომიწევს, რომ ცუდი ამბავი ვუთხრა ეგრევე.
მაგრამ არაუშავს ეს ხდება ძალიან ხშირად და მართლა ვისაც გავესაუბრებ და ვისაც ვუთხარი, არ ყოფილა ესეთი ადამიანი, ვისაც ეთქვა რომ აი ხო ჩემ დასაც ესე დაემართა, ჩემ მეუღლეს დაემართა, ჩემს მეგობარს დაემართა. ნუ მოკლედ ძალიან ხშირია, მართლა ძალიან ხშირია, უბრალოდ ძალიან გულსატკენია, გულდასაწყვეტია და ძალიან ძნელი გადასახარშია ეს ყველაფერი. 4 შაბათს სამუშაოს შემდეგ, როგორც კი დავასრულე მუშაობა, ისევ ძალიან ძლიერი სისხლდენა ვიგრძენი. რაც უკვე მეთქი რა ხდება, ვერ გავიგე, ეს ხო უკვე მორჩა ჩემ წესით, იდეაში უკვე დამთავრებულიყო. ისევ დავიწყეთ იმაზე ფიქრი, რა ვქნათ საავადმყოფოში წავიდეთ, რა გავაკეთო, ფიქრებში ვიყავით, რომ ისევ ჩამოიშალა ორგანიზმიდან. მე რასაც ვფიქრობ, უკვე მეორე სხეული, იმის გამო რომ იყო ტყუპები, თალთალკე ბუდეში, შესაბამისად თალთალკე ჩამოიშალა ორივე და ნუ თავიდან ისევე სამხელა სტრესი, ეს იგივე ისტორია, რაც პირველივე. მაგრამ ხდება. სხვას ვერაფერს ვერ ვიზავთ. სხვადასხვა ექიმა იხილოვში, რო ვიყავით, გითხრა, რომ სავარაუდოდ ჩვენ შემთხვევაში დიდი შანსია რომ ეს აღარ განმეორდეს, იმიტომ რომ არ აქვს ესე განმეორებითი ხასიათი. უბრალოდ გენეტიკურად რაღაცა ვერ წავიდა სწორად თავიდანვე ამ ორსულობაში და ორგანიზმმა თვითონ მოიშორა ეს სხეული. ეს მართლა კარგი ამბავია, თუმცა გასახარად მაგ დროს არავის არ ეცალა, არ გვეცალა მართლა. პირველი 3 დღის განმავლობაში ორსული რო დამენახა ვინმე, გარეთ არ გავსულა საერთოდ, მაგრამ აი ვინმე რო დამენახა ორსული გარეთ არ ვიცი, მართლა არ ვიცი, როგორ რა რეაქცია მექნებოდა. ნუ ბავშვებზე ხო საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია და ვფიქრობდი, რომ ვაიმე, ხა რა მეშველება ეს გრძნობა რო სულ დამრჩეს სამუდამოდ, რომ აი ბავშვებს ვერ ვიტან, ანუ სხვის ორსულობას ვერ გადავიტან და ასე შემდეგ. ნუ მოკლედ, მაგან ხო თალკე დეპრესიაში ჩამოვიდა, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები თითქმის 50%-ზე შვილები ყავთ და ანუ მართლა ვერ გადავიტანდი მაგას, მაგრამ აი მერე უკვე მივხვდი რომ ანუ ეს დანდროებითია და უბრალოდ აი ეს იმ მომენტში მართლა ესე გრძნობდი თავს ყველა მეზიზღებოდა. ბევრიც ვიტირე, ბევრიც ვინერვიულე, მაგრამ რა თქმა უნდა რომ ამითი არაფერი შეიძლება მით უმეტეს უკეთესობისკენ და მხოლოდ ისევ ჩვენს ფსიქიკას, ისევ ჩვენს თავს ვავნებთ. თავსახურიდან ავიღე შვებულება, მინდა რომ დავისვენო, განვიტვირთო და დრო დავუთმო საკუთარ მენტალურ ჯანმრთელობას. ძალიან კარგი ამინდები გვაქვს ახლა ამ პერიოდში ისრაელში, თუმცა ერთი მინუსი ის არის, რომ ისე ვიბომბებით, ეს მაინც ხელს არ გვიშლის, გავაგრძელოთ ჩვენი ცხოვრება. როცა ექიმა მითხრა, რომ ქალების 25-30%-ში ხდებაო, ნუ ეს ციფრი, ეს პროცენტული მაჩვენებელი ძალიან მეცოტავა. მაგრამ სინამდვილეში იმაზე ბევრი აღმოჩნდა, ვიდრე მეგონა, იმაზე ხშირია, ვიდრე გგონია და ვიცით, ძირითადად ხალხი ამაზე არ ლაპარაკობს, მაგრამ ანუ ჩავთვალე საჭიროა რომ მეზიარებინა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე მგონი რომ ილუზიაში არ ვცხოვრობთ ხო და ვიცით რომ ანუ როგორც კარგი ხდება, ისე ცუდი ხდება. ცხოვრება არც ყვავილები, მხოლოდ მარტო ყვავილებია და არც პეპლები, ასე რომ მე მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ამ სიტუაციის გაზიარება. შევას ვერავის ვერ მოგცემთ სამწუხაროდ. ეს არის ძალიან ინდივიდუალური საკითხი. მე ძალიან მადლობელი ვარ, არ ვიცი, ჩემ გარშემო ადამიანების და ჩემი თავისაც, რომ კვირანახევარში უკვე კარგად ვიყავი მენტალურადაც და ფიზიკურადაც. თუმცა რასაკვირველია არიან ქალები, ვისაც სჭირდებათ 1 თვე, 3 თვე, ნახევარი წელიწადი, 1 წელიწადი. ეს რა თქმა უნდა ინდივიდუალურია და სჭირდება დრო. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მიყურეთ და წარმატებას გისურვებთ.